მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკანდი. დაუსრულებელი KP ოჯახში. ხუტუნე, შენ ვაჟა, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის. ისე ვისიამოვნე თქვენ თანამშრომლობით. აი ფანტასტიკურები ხართ, ა გამოგვიარეთ აუცილებლად. კარგი, წავედით ჩამილი. ეხაი ხალო გამოცული გელოდები, აი ჩასრმული ვარ, უკვე შეულებრივად. დაშლა არ მოშლას, ვიტყვი და გავდი. მოდი შეგემოსალე. ხო, შამილი. გვიძლი არ დაგეშალოს ამდე ხანში შენ, იმენი ხალია უკვე. დაშლა არ მოშლა. ეს ვიტყვი და გავდი ვარ. შამილი. ხო, შეგემოსალე. მოდი. მოდი შემოძვაო. მე მინდა ჩვენი დაშლა არ მოშლის. შეგემოსალე შენ. აბა, ჩო, შეგემოსალე. აბა, გავდი. დაშლა არ მოშლაო, კიდე კაცო. აუ, მოდი უცებ. გავდი, გავდი. წავედით, წავედით. ზეო, წავედით, წავედით. აბა, გეხოთ. ოჯახს დაგიწია. ოჯახს დაგინოცხა და გავედი. შამილი, ერთ აპაპაპა, ერთ მევიტყვი, ახლა კიდე და მე რა რადგინა ის თქვა, ერთი და მოდი. ერთი, აი ყო ციალა. ერთი. დედა, რა გამოგენიათ ეს ერთი კაცო? ეს არის და თქვენი ძღიარი. მეც აი შემაღმა ესა. აი ერთიო და ჰა. მოდი, ჩემო. შამილი, შვიდობას გაუმართო. შვიდობა იყოს ჩვენ ოჯახებში რა. რა შვიდობა, კაცო. ვაჟიკო. ვაჟიკო, შენ ახლა მე მგონი ცოტა დათვერი, იმიტომ რომ შვიდობა ხოდალიეთ უკვე, ვაჟიკო. რა იყოთ ხალხო, შვიდობა დავლია ზოგადი. ებიო, თავიდან. მე მინდა ახლა კონკრეტულად ჩვენს ოჯახებს შორის შვიდობას გაუმარჯოს. გაგიმარჯოს. შვიდობიანი მიმოსვლა როგორ? ამის არ უნდა დავლიოთ? აი, გაგიმარჯოს, მაგრამ თავიდან მგონია რომ ის არ არის. შვიდობა კონდეს შენ ვაჟამ, შვიდობა არ კონდეს. ეჰ, ცო, ცო, ცო. აუ, მოდი შეგელაცვალე. გავედით. მოდი შეგელაცვალე, ბარე ვერდით და ბიჭო. მოდი, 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 შემოგევლე. ა, აი, ვაჟა, ხვდება უკვე ხალხს აწუხებ, ვაჟი შეგელაცვალე. გამიშა. მოდი რა, არა, ერთი თამარ, შენი ჭირიმი. ვაჟა, მოდი აგერ დამიჯექი. ერთი თქო, შეგაიგაცო და წადი მე რა სადაც გინდა. ჩემო ნანა. გავიგე, ბიჭო, გავიგე და მიდი, ჰა. დაგი. ციალ, მოდი შენი ჭირიმი, შეგვიცხელე რა. ერთ სიტყვით და მე დავიშნები. მოდი, მოდი აგერ შევასწორო. ცეცხლს და ნავთს შეგიცხელებ შენ ბაჟა. ცეცხლს და ნავთს. წავიღებ მაშინა გავაკეთებ თავიდან საჭმელს. გავაკეთებ შეიძლება გავაცხელებ უნდა ეთქვა. არა ბაჟა, არა. იმდენი ხანია ეს საჭმელი აგდებს რომ აყრალ და უკვე და ახალი უნდა გავაკეთო. ფაინი შამილი ხომ უნდა მიხვდე რომ აწუხებ ხალხს და წავიდე რა ხო მე რა არა ეცო ადამიანი არა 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 კაცო ამოჯახში შემიძლელებო როგორ შამილი რა აწუხებ რა მე რა აი ერთი გეყოთ ადამიანი და გავდივარ და გავდივარ რა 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 და მოკლე არ მიხვდი სახში ცოტა შენ რა არის ბაჟა ბაჟა დაუშ ერთი წამი ხალო შედიახა ერთი გასავლე და გავდივარ მოდი ჩვენ დიასახლესებს გავუმარჯოს გავუმარჯოს ჩვენ დიასახლეს სუფრას რო გიკეთებ ბიჭო და დაგუნატრიან და დაგვციცინები მოდი მაგათ გეფაწები გამიშვა გავუმარჯოს გამიშვა დიდი მადლობა ჰე აუ ერთი შეგელაძვალე ეს წავედი დიასახლეს აღგზავნოდე რანაირად გავჩერდებ ბიჭო ე ბიჭო რა გიგი შენი ჯირიმი გზა არ დაგილოცო ბიჭო ბაჟა არ უნდა დაგში დაგში არ დაგილოც მეშველა მე მგონი ჰა ჩო ჩემო თამა ჩემო შამილი ჰე მოდი გზას დაგილოცო სადაც ასულიყავი, წამოსულიყავი, სულ кай გზიდგევლოს. გაიხარ მადლობა. შეგინაცვალე ჩემო. გაიხარ. ჰე, გადი. აუ, წავე, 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 წავე. მოდი. მადლობა ძალიან. პირიქით მადლობა თქვენ ძალიან დიდი. ოი, გზები. მე დავსად მიდიან, სიღრმის მეგობრები. წავე. სიღრმის მიდიან. ანეირის ნელი სიმღერა აქვს არჩევი. სიღრმის მიდიან, სანამ ერთს არ დავლევთ, კიდე. ხო, ერთის ზე. ბაჟა, რა ხარიო, ბაჟიკო. გავიცოდე, მაწყენიე, ახლა გამიშურო გეუბნები. ერთი დუდი, მოდი. შემი დააგდე, ეს ჭიქა და წამადი მეთქი საშო. რა გიყურებს, ხალო, ერთი ჭიქაო და გავდივარ, არ დავდივარ. თავდადეთ ერთი შეკაკაცო. მიდი შეკიდე. წინაპრები სადღეგზელო არ დავლიო. აუ წინაპრები აუცილებელია. გეხვა წინაპრებზე არ დამიწყო ახლა. წინაპრებს მიეწია შენ უკა ბაჟა. აი გოგო ხალე ზაპრაკი. მიეწია შენ უკა. წინაპრები. წავიდა წინაპრები. მე მოდი. ბაბუა შენი ხსოვნა არ დაიწყება იყოს შემო. ე ბიჭო, ცალცალკე ამბობ კაცო წინაპრებს. გამიშვი სახში თუ მეორე. წინაპრებს აბა ერთად თუ არ ვიტყვი. გაერთიანე ბაჟა. რა ერთი 600 სადღეგზელო თქვა? აი ბაბუა შენ. 600-ში 700. ბაბუა რა? რა როგორ? ნუ ეცინა წინაპრები სადო ბაბუა შენ. ბაბუა შენი ხსოვნა იყო. გამიშვი. ხო შეგინაცვალე. მოდი ადამიანის და ევას სახით ჩვენ წინაპრებს გავუმარჯოთ. აუ მაგრამ შო გა. მაგრამ ერთად რა თქვა? ადა არა ევას სადღეგზელო ქალბატონია რე ბატონო შეგინაცვალე. მოდი გავუმარჯოს სადაც ერო. აი, კაი, წავიდეთ ეხა შამილი რა. კაი, ხალო, კაი, შენ კიდე რა იყო, რა გეჩქარე.
რაღაც ხაება, აი ყავი ცოტა ხანს კიდე. როგორ სარეცხი მაგ შეყრილი მანქანაში დავტოვე რა და რომ მივალნისა უნდა გადავყარო. აი ქალო, შენ სულ გამოლენჩტი ამ გათენების გამო ჩემნაირად, ხო? გადაყარო თუ გამოყარო. გოგო, ადრე რო წავსულიყავი, უნდა გამომეყარა და ეხა ისე იქნება ჩაშმორებული, ჩაობებული, უნდა გადავყარო. აი შენეკად. აი მე მართლა რა იყოთ ხალხო რა, ვახტანგ გურებზე გადავიდი. აი, თამაში, თამაში. ყველაფერს აქვს საზღვარი. დავა წაგე. ყველაფერს აქვს ვაჟა საზღვარი. მოიცა. დრით ვეღარა მოიცა ეს მუცელი და გაგვიშვი სახში, ხო შეიძლება? მოიცა, ბაჟარით ვერა მოიცა მუცელი, შენმა ქმარმა ამოიცა ეს. ჩასახეთი მუცელი. დავ გოგო. ბაჟა ყველა შენს გენა არ გამაგვიშვას და მარა შენ მაქვს შენ ხედე რა ხელა არ ვეღარ ამაის შენ ეს ქმარზე ილაპარაკე ქალო შამილი წავა ბარკალი არ დაუგდია რა ღვილო უთლი ხო საჭმელს ხო არ დაუგდი ხო საჭმელს შამილი აი ჩვენ გოგოებს გავუმართეთ გავუმართეთ როგორ ფუსფუსებელი ბიჭო როგორი სიყვარული გავუმართეთ გამიშვი გამიშვი გავუმართეთ გავუმართეთ გამიშვი ხელზე რო დაიდებ და დაგადნებაო რა მე უთხარი გინდა თავლივით ხელზე დაგიდომეთკი და არც დავლოდები ვარ პასუხს ავიტაც ესე ხელში და ლამის შემომადნა ხელში ვახტო რა შეგენაცვალე ჩემი გიძო დამდამ შენ შემოგეწები აღა ვაჟა გეწები სიო გეულე კიდევ და კიდევ მოულოს ავახალწეს ოჯახს თავი ბარაკა და ყველაფერი წავედი თემიდან გამომდინარე, შე რო ჩემ ოჯახში შემოხვედი და კანფეტები შემოყარე, რა ოჯახიდან კანფეტები გამოიყარე, გამოიჭარე ჩემ ოჯახს, გაიხარე. შემოყარე. იმ შენ რამაზ ოჯახს დაგილე. ბიჭო, ჩემ ოჯახს გაუმარჯოს. შენ გენაცვალე. გენაცვალე. ე ბიჭო, მაგ ოჯახში მელოდება დედა ჩემი და გამიშვი. ვიგელოდება ბიჭო? დედა ჩემი, ჰე. რამარა დაიდა, აგათ არის ბიჭო და მე სადღეგზელ ვარ და მილელი. არ უნდა, ვაჟა, შენი ჭირიმი არ უნდა, რამარა დაიდა, დავლოცვა დედამის არ უნდა, დავლოცვა წამედი თუ შომი არ გადამრი. დედა ჩემი სადღეგზელოზე მიყვარ, მაინც და მაინც. ჰე, მისლა მოსნა და ისინი ვთქვით, აგა დედა ჩემი სადღეგზელოზე მიყვარ, მაინც. ბიჭო, არ გადამრიო ეხლა, მართლა რა. დედა ჩემი სადღეგზელო. დედა შენი სანარი, დედა შენი სანარი. ანუ ერთი რაღაცა დავლოცვა. გადი ქალო, გადი. დედა ჩემი სადღეგზელოზე გამიყვარ. ბუყურია. რატომ მიდია? გავიგე, ვახტო. ვაიმე. გამიცი, ეხა ხალხი. მოდი გაკაცოში. მადლობა დიდი. კოჩნი, კოჩნი, აბა ჰე. ვაჟა. შენი ხმა არ გავიგო საერთოდ, თორე თუ გადამებინდა მე არ ვიცი, აკ ოჯახს დავანგრევ მე, მარტო დაგტოვებ ვაჟა. მას არ ვიცი. თედა დავიჯდე 1-2 წუთი დავისვენო ხალმა, თედა ეს რა. დიდი დაჯიხი, დაჯიხი. ეს რა იყო? აბა! შენ გენაცვალე, ჩემო ქისვარდი. მოდი. აგვია ნე ბიჭო. დილოცავ. გენაცვალე. დამდეგი დილოცავ. მოდი, შენ გენაცვალე, ჩემო. აი ჩემო ქისვარდი. გახურდა кайფი. აი, გამო. როგორ გახურდა? მითხარი. არა, შენი ჭირმე. გაიცანი ახლა. დაყრიალდი შენებურა. მოდი დამდეგი როგორ ლამაზა და. გენ გენაცვალე. მე ნახოთ რა. მიიღე 10% кэшбэки ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერ კანდიდატი